ამბავს გესმით და როგორც ხედავთ, ბატონობო და ქალბატონობო, თქვენთან ერთად თქვენი ლაშა რამიშვილია, თქვენ უსმენთ რადიო არ დაიდარდოს, აუ ყველაზე მაგარს, ყველაზე რეიტინგულს და ყველაზე ფანტასმაგორიულს. აბარა, რადიოს ჩვენს FM სივრცეში და რაღა ჩვენს მთელს დედამიწაზე, ასე მინდა მე, ასე იყო, ასე არის და ასე იქნება. და დღეს როგორც გესმით და როგორც ხედავთ, საოცარი ხალხი, არაჩვეულებრივი, ესე ვიყოდი თანამედროვე და სასტავი, რომლებიც მთელი ჩვენი, ესე იგი რადიო ჰოლდინგის განმალობაში, ოფიერების განმალობაში ძალიან პოზიტიურად და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან აქტიურად შრომობენ. ბატონებო და ქალბატონებო, ულამაზესი ქალბატონები და აი ესე ვარდივით, აი ჩიგარი კაცი მითი, კაცი ლეგენდა ჩვენს ეთერში, გორდელა ლევან ბეიტრიშვილთან ერთად. როგორ ახართ? ახლა წეღა ხო თქვი რომ დამაშრიალაო, როგორ გამოსყადა ახლოს მიკროფონთან, ახლოს მიიწა, ხო ჟრიალში ვარ ჯერ კიდე. კი ბატონო, ესე იგი თავდაპირველად იყო სიტყვა ჩემი და სოფოს დაურეკე და სოფო მეუთხარი ჩემთან მობრძანდა, აჰ ისაო კიო, მაგრამ კორონა გვაქო, კორონა გადავიტანეთ. ახლა სოფო უნდა მოხვიდე ჩემ და აჰ ახლა აცხრილები ვართო, აბა სოფო უნდა მოხვიდე და არა ბოლოს მაინც მივედი იქამ, იცი რა, მე რომ მირეკავო ლევანს დაურეკე და ლევანი დაალაგებს ყველა, დაურეკე ლევანს და დაალაგდა ყველაფერი. შენ ოჯახი შეიძლება აქამდე გეთქვა რა ხდებოდა და როგორ დაიწყო გორდელა და როგორ აღმოცენდა საერთოდ ჩვენ შოუ ბიზნესის აი ამ ულამაზეს ცაზე ეს ხუთი არაჩვეულებრივი გოგონა, აქედან დაიწყოთ და მე უკვე შიგადაში პატარ-პატარა ისინი გვექნება. მოგესალმებით. სახელი გვარი, მამის სახელი, დაბადების თარიღი, დრო, რიცხვი. კვირკელია 1998 წლის 4 დეკემბერი. აბა მოჭო. წონა არ გუდა. მე და კეთება წონას არ გვეკითხებიან. ხო, იმიტომ რომ შესანიშნავად გამოვიყურე. აბსოლუტურად. როგორც ყოველთვის. ნახე, ნახე ამ ფრაზას უხდება ეს. მადლობა, არ არის საჭირო. ტაში არ და. აბა კეთო. 2007 წელს თესეუს ბაზაზე სტუდენტებმა ესე გადაწყვიტეს, რომ შეექმნათ, ესე ვთქვათ, უბრალოდ უნივერსიტეტში გადაწყვიტეს, რომ ყოველდღე სტუდენტური ანსამბლი და მაგ დროს ბატონი თამას მამალაძე გახვდათ უნივერსიტეტის ვაჟთა ვოკალური ანსამბლის ხელმძღვანელი, ხორუმის, მოვიკითხავ ბიჭებს, იმიტომ რომ საოცარი პროფესიონალები არიან. კი ბატონო. და აი ესე რაღაცა მაშინ ძალიან ბევრი ვიყავით, 14-ი და წლების განმავლობაში მოკლედ რაოდენობა მცირდებოდა, მაგრამ ხარისხი იმატებდა და იმატებდა. კი ბატონო. დღეს ესე ვართ მხოლოდ გორდელა, თესეო აღარ. ძალიან კაი. და ვართ ხუთნი ლევანთან ერთად. ლევანი მეექვსეა. ყველა ლევანი ხა გორდელა არის მეექვსეა. არა, ლევანი პირველია და მე. ამაშია საქმე. მე 0 პოინტი. ლევან, საკმაოდ ბევრი პროდუქტია შენი ჩვენთან ბაზაში. Ну, ბევრი თუ შეიძლება არა, მაგრამ რაც არის მართლა ძალიან მაგარი, ხარისხიანი და აი ეს გემოვნებიანი ბედნიერები და მითხარი, როგორ მოხდა შენი და გორდელას შარწმა? ეს იყო პეტერბურგში და ჩვენი ნავი. ეს იყო მაქტი კლუბში. პირველად როდესაც ეს გოგოები ნახე, იქ რაღაც ივენტს ვაკეთებდი და გადაირია. და რო შევხედე, არა, ჯერ არ გადაურეულ, ამიტომ მაშინ მოსმენელი არ ყავდა. ეს გოგოები იყვნენ რაღაცა ნაირნაირი ინსტრუმენტები და ბატონი თამაზი მამალაძე და ბანანდე დიდი ხანი ფიქრობდი რაღაცა პროექტის გაკეთებას ქართული ინსტრუმენტებით, ქართული მრავალხმოვანობით, თუმცა აი სხვა აკუთხით რომ მომხდარიყო ამ ყველაფრის დაანახვა, გაჟღერება. აჰა. არა ისე როგორც აქამდე მქონდა მოსმენილი, არამედ ცოტა სხვანაირად. და მაშინ დავიწყეთ, ანუ ბატონ თამას დაველაპარაკე და დავიწყეთ მცდელობა ქავერის ქავერების კეთების, მაგრამ ნუ მაშინ არც მე ვიყავი როგორც ჩანს მზად და არც გოგონები არ იყვნენ თლათ მზად ამ პროექტისთვის, თან ნამეტანი ბევრი იყვნენ და მე მგონი ოთახში აღარ ვეტეო. ვერ გვიმახსოვრებ და იმდენი ვიყავი. სახელებსაც ვერ ვახსოვს. და არ ახსოვდა. და შემდეგ 2015 იყო 16, ისევ დაუბრუნდი ამ იდეას და მოკლედ როგორ იყო, იცი, ასეთი ის არის, რა ქვია რა, სამჯერ ვარ გაქცეული ამათგან რა. რა დააშავეთ ამისთან? ბიჭო, ძალიან ბევრი იყვნენ, გამიგედა. აი პირველად რომ მოვიდოდი ხო, რომ ვიტყოდი, მოდი დავიწყო და შეიკრიბებოდა ყველა, ხო? იმის მერე ყველა ვერ იკრიბებოდა. რას? ერთი მაინც აკლდა. ხო, მაგრამ აგიწერე ჩვენ ყოველთვის ვიყავ.
ხო და აი ეს ესენი იყვნენ რომლებიც სუ იყვნენ რა ეს ხო რა ხო და სამოლოჯაში ესე თქვა დაილექა ეს შემადგენლობა და დავიწყეთ ამ პროექტის კეთება, ქოვერები გავაკეთეთ. პირველი ქოვერი რომელი იყო? პირველი ქოვერი იყო თუ არ ვწდები Fix You, ხო? Coldplay-ს. კი. Coldplay-ს Fix You, ოკეი. სულ თავიდან წლების წინ იყო. არა, ის ხო, ის ფსტელობა იყო. მაგრამ ეს Coldplay იყო, მაგრამ ნუ გაკეთდა ეს Coldplay, მაგრამ ნუ ვერ გაგრძელდა, მე რქონდათ რაღაცა solo კონცერტი. იმაში საქო რუსთაველის თეატრში ჰქონდათ solo კონცერტი, რა თქმა უნდა, მეც მივედი და ну, может, ბოლოს დაუკარეთ, ხო? ბოლოს დაუკრეთ ეს Coldplay და მოკლედ დარბაზი გადაირია. აჰა. ანუ როგორი ის იყო, იცი, ну, სავსე იყო. ვარსკოვიან სასრო აკეთებს, ხო, იცი, დარბაზი ტელეფონებით და სანათებით ესეთი ამბავი. Ну, აი ესეთი რეაქცია ჰქონდა და მე მოეწონათ მე, უი, რა кай ყოფილაო და მე თქვით, რომ ლევანი აღარ გავაბრაზოთ და სულ დავიტოვოთ. მოიცა, ასე იოლად გასაბრაზებელი კაცია ლევანი, კაცო? მე კი არ ბრაზდები, კაცო. მე უბრალოდ გაბრაზებამდე არ მიყავს. აი ეს რა სამბავია. ხო და მე გავაგზავნეთ უკვე ჩემს ავტორო სიმღერებიც მოვიტანე, სხვა სიმღერებიც თქვენი რა ქვია, დავაკავერე, ან ქართული სიმღერების მათ შორის მაღლა-მაღლა, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა. კი, ამას აუცილებლად მოვისმენთ. ხარი, რომელიც ხარი, რომელიც ჰქონდათ, მაგრამ ნუ მივჩეხე რაღაც თავიდან ავაწყე და კაი გამოვიდა. დავაწყე. ძალიან კარგი, მაგრამ აი ეს ქავერების უცხოური Coldplay-ის ქავერის იდეა შენი იყო? აქ საუბარი იმაზე კი არ არის მარტო cover-ზე. Cover-ის ვიდეოც შემი იყო, მაგრამ რასაც ვაკეთებთ აბსოლუტურად სხვანაირი მიდგომით ინსტრუმენტებისადმი. აჰა. ანუ თითოეულ ინსტრუმენტს უფრო მეტი ფუნქცია აქვს და უფრო მდიდარი გახდა ჟღერადობა რა, აქედან გამომდინარე. ანუ აი ჩვეულებრივი ტრიო რო იყოს დაუშვათ ეს კლასიკური ბასი, გიტარა, დრამი დაუშვათ, ხო? აჰა. აი იქ როგორც რა პრინციპითაც ხდება პარტიტურირება და შემდეგ ფუნქციების განწილება, ну აი ესეთი მიდგომით ვაკეთებ და გაცილებთ უფრო საინტერესო და მე მგონი ჩემი აზრით საინტერესო და კარგი მოსასმენე ხდება, რაც გამოხმაურებებზეც მეტყველებს. და უფრო გემოვნებითაც ცოტა წინ მივდივართ. როგორც ალბათ ხო ეხა გემოვნებაზე დაობენ ცოტა ხო აი იმას რასაც ადრე ვაკეთებდით შეიძლება ცოტა უხერხული ნათქვა მიყოს მაგრამ საინტერესო აღარ იყო ჩვენთვის და აი ლევანთან ერთად უკვე რისი გაკეთებაც დავიწყეთ თვითონ პროფესიული თვალსაზრისითაც ჩვენთვის ძალიან ისეთი მზარდი იყო და რეპეტიციებზე სიარულიც საინტერესო რაღაცა სიახლეები ხო ისეთ ყოველთვის კარგია და მე ამას მსმენელი აფასებს რამდენი და გაამართლა ამ თვიმ ექსპერიმენტმა და ჯერჯერობით ესე ძალიან კარგად მივდივართ, რადგან ის რაც უკუგება გვაკ და გვიბრუნდება ძალიან დიდი სიყვარული და სიფო. ძალიან კარგი. ჩვენი გადაცემა ზუსტად ამითია ნიშანდობლივი, ფაქტურად შეიძლება ითქვას, რომ ცოცხალი შესრულება გვაქვს. ამიტომაც არის აი აქ დიდი რაღაცა, დიდი ფანდური. ბას ფანდური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამას ვერ დავიმახსოვრე ვერა. არა, ბას ფანდური ხო? სადა ბას ფანდური და ჩვენ ეს არის კონტრაბას ფანდური. კონტრაბას ბანდური და იმას რა ქვია ქვევით? კახონი. კახონი შეგენაც, კახონი, კახონი. ესე იგი, თამამად შეგიძლიათ თქვათ, რომ Coldplay-ის ნაწარმოები თქვენს გიმღერიათ. Coldplay-ის. სამი აზრით Coldplay-ის შეუძლია ეგრო თამამად თქვას, რომ გორდელა. გორდელა. კარგია. აი კიდე რა არის ისეთი მაგალითად, რაც ვთქვათ სიტყვაზე არ გიმღერიათ, მაგრამ გინდათ რომ იმღეროთ. რა არის ისეთი? იქეთ მიკროფონი მიაწოდე. ახლოს. კი, სხვათაშორის ხო, ეს სიმღერა ჩვენთან ბაზაში არის და აუცილებლად მოსმენიებ ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება სიმღერას, რომელსაც ქვია ასია ეს. არის მის მაგანე ხმა? რა არის მის კაცო? აბა, ამერი ხმა? სადა ვარ? რა თალის მის? ალო. აჰა. აბა? არა. არა გვაქვს. აბა? ხმა. არ არის.
არა უშავს. აქეთა მიკროფონი ნახე. სადა ვარ თქო? მოიცადე, მოიცადე, რაღაცაშია საქმე. იქეთ? ხმა. არც ეკ არის, არც ეკ არის. აბა მეორეში ნახე. ხმა? არ არის. არა. რა გავაკეთე? აგერა. ხმა. ა? აგერა შენ გინდა ცვალი. აკო და მოხვიდე. სასაშველი არა. არა, მეორე. აგერა ვარ. ხო. ხმა. აბა იქ ნახეთ ხმა. ალო. შემოყვანო ხოლმე გასდო. მოგბრძანდი ბატონო ლევან. მემაპატი ლევან, მემაპატი ბოდიშს ვიხდი. ესე იგი ხო. ისეთ სიხშირებს გამოსცემ რომ ვერ აღიქოვს მე. არტალია. ესე იგი რა მითხარი? ხო, კოლდპლეიზე იყო საუბარი. კოლდპლეი უნდა იამაყოს გორდელა მიმღერაო, ხო? ჩემი ამბავია. ეს ჩემი აზრი არისო. მე უფრო თავმდაბალი ვარ. უფრო თავმდაბალი ვარ. სიმღერა რომელსაც ქვია ასეა ეს. აგის გურული მოტივებიდან წამოსული ამბავია. არა, უბრალოდ თუ დასახელებაა უბრალოდ ეგეთ. ასია ეს. საიდან წამოვიდა იდეა ამ სიმღერის? იდეა ეს სიმღერა არის ადამიანების ხარში დგომაზე. აჰა. ოდესაც მარტო არ აგზნობინებ თავს გაჭირვებაში, სიხარულში თუ სხვა თუ სიტუაციებში. სხვადასხვა მეგრულად ასეა ეს თაშრეა, ხო? კი, თაშრეა თენა. თაშრეა თენა და ხო, ეს თაშრე არის ძალიან კარგი რესტორანი. რეკლამაში არ ჩამ არ ჩამიშვენა. ჩაგვეთვალა რა. არა უშავს, მაკა მაკა გვაპატიებს. მაკა არის ჩემი ძალიან კარგი. მაკა გვაპატიებს. აი ძირითადად ახლა რასაც უყურებ, ასეა ეს იქ შენი შესრულებით მილიონი, ფაქტორად ახლა გოგოებმაც თქვეს რომ მილიონი ჩვენც რო გავაკეთოთო ჩვენ ამ ბავში ძალიან მაგარი იქნებაო. აი ესეთ იდეასთან ახლოს ხარ ახლა რომ მაგალითად შენი მილიონი რო გორდელამ გააკეთოს, რა თქმა უნდა შენიდან გამომდინარე. ნახე როგორ გაჩერდატო ენანება ხე? სოციალი თავით არ გვაძლევს? რატო? რატო? ენანება კაცო. არ მოგიხდება თუ ამბობს. ენანება. აი ერთი ორი ესეთი მოწმე და ხო, ამას რა ენაღლება? ლევანს ნამდვილად არ ეზარება. აი, ეხა მე შენ აგიხსნი რეპეტიციის გარემოს და მიხვდები ვის რა ეზარება. კი ბატონო. ესე იგი, წარმოიდგინე რომ გაქცევის გარეშე ხო? ხო, გაქცევის გარეშე. წარმოიდგინე რომ Coldplay ჩაიფიქრე რომ გინდა რომ გააკეთო. ხო. ქართული ხალხური ინსტრუმენტები და ამას რომ ამბობ ხალხი დაგცინის. რა შუა? სანამ გაკეთდებოდა. ხო. სანამ გაკეთდებოდა. ხო. და ამ დროს მოდიხარ და ეძებ ნუ ხა იმ სიმღერას აქვს თავისი ჟღერადობა და ხასიათი, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ უნდა დაუკარგო, იმიტომ რომ გამოვა მე პაროდია სასაცილო ცუდი გამო. კი ბატონო, მართალია. და ხარ აი ამ ფიქრებში, რომ აი რომელ ინსტრუმენტს რა ნოტა მიცე, რა მომენტში როგორი და ვინ შევიდეს, ვინ იმღეროს აქეთ. და ამ დროს მიდიხარ რეპეტიციაზე და ხელები რო გაკლია, ხო იცი, იქ რო ორგანი უკრავს და ისა აქ თავის სუსტეინი აქვს და და აქ რო საწყალი ისა ფანდური პიუ ესეთი ხმარო და შენ ეს ყველაფერი უნდა რაღაცნაირად გააჟღერო, გამიგე და მიდიხარ და ორი ხელი რო გაკლია. ხო. და მე სხვანაირად გადაალაგებ. მე ვიცეს გადაალაგე, ის არ არის შემდეგ რეპეტიციაზე, მაგრამ ვინც წინაზე არისო, ის მოვიდა. ხო, მაგრამ ეს ყובה 2 წლის უკანდელ ამბავს. ეხლა ძირითადად ეხლა, ეხლა რა ხდება? ეხლა რა ხდება? ხო. კეთდება სიმღერა, ხო? ასე უნდა გაანაწილო ფუნქციები, რაღაცა ორიგინალობა მიცე, რაღაც უფრო ჟღერადი გახადო და ასე შემდეგ და კი ბატონო. და ამ დროს ისა რა ქვია, ეუნები გაჩუმდი, ესე გადავწები და უნდა გონებაში უნდა დაუკრა ეს ყველაფერი, გაიჟღერო სამა და ამ დროს ესენი ზოგი ჩათავ, ზოგი ჭორაობ, ზოგი ბა ხო, ხრამუნის ხმა ის ბონუში მეიდანაში ოჯახ. მაგრამ ყველას არა ლაშა, ეს რაღაც უნდა გითხრა. ყველა საშინელება მაგ დროს რა არის, იცი, ჭუნირი ხო იცი, ჭუნირი. ხო, ხო? აუწყობელი ჭუნირი იცი? ო, ხო, აუწყობელი ჭუნირის აწყობის პროცესი ხო წარმოგიდგენია მაგ დროს. აი,
ჩემპიონია მაგ საკითხში და კიდე ესე ეხა ნუ შეგამახსენდა რომ სუ ფორმაში უნდა იყოთ და გვემუქრება რომ სასწორსო დაგით გამთა რეპეტიციის შესასრულში აღონ ყველა რეპეტიციის შვანაწილი არის ესე რომ რა შეუკვეთოთ რა უჭამოთ შესვენება არა მე გადავწყვიტე რომ ახალ სარეპეტიციოს რო გავაკეთებ კარები დავავიწროვო. რა ეს გვერდულად შემოვიდნენ. გვერდულადაც როგორ შემოვიდნენ სანამ არ გახდები. კეთილი და ბადიოსანი მეორე ლაივი, მე მგონი მეორე ლაივის პრემიერაცა გვაქვს, ხო? მეორე სიმღერის პრემიერაც გვაქვს. რა ქვია სიმღერა და ვის ეკუთვნის? ეს არის დილა არის თალაჟვარდი გურულის სიმღერა, მაგრამ ჩვენ რაღაც ესე გაზაფხულს ვაკეთებთ. გორდელას ვერსია. ძალიან დიდი მადლობა ჯერ ესეთი მობრძანებისთვის. საოცრება იყო ნამდვილად სამივე ლაივი იყო ფანტასტიკური. Ну, тамаме შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ღირებული ლაივი იყო ჩემი გადაცემის კი ბატონო დასამახსოვრებელი და მითუმეტეს ჩვენთვის ამდენ ლამაზ გოგოსთან ერთად რო ვართ, აი სამი ანგელოზი ვიდკაცი. ლაშა, მადლობა უნდა თქვა, რომ გასაქცევად არ გაგიხადეთ ლევანის. ხო, არა, ჩვენ გურულები ასე ადვილად არ გავრბივართ, ხო? არა, მე კი არ მიურბოდი, უბრალოდ აღარ მოვდივდი. აი და რა ხანდა და მე ყვავილები თმერე თვითონ გვირიგდებოდა. მე ძალიან კარგი. არა ბიჭო როგორ ხარ? რო კი არ მართლა კი არ მიურბოდი. აი დავარეკავ ვიკრიბებით. და 7-დან 3 იყო და კი 4 იყო და არა არ ცალია. მე კიდე და მე ხო ძალიან ძნელია. აი ესე იგი ეს მუსიკალური მენეჯერობა ძალიან ძნელია. ეხა სიმღერა რომელსაც ფაქტურად ჩვენ გვეგონა რომ სიმღერა საპრემიერო არ ქონდა დღეს და ძალიან ისე მწირად ვიყავით, მაგრამ სამი ლაივი ქონდა და ამიტომაც წელგამართული დაგიძახეთ და ყველაზე მთავარი თურმე სიმღერა ქონია საპრემიერო, რომელსაც ქვია ბუხარი. აბა მომიყევით ამ სიმღერასთან დაკავშირებულ დეტალებზე. თავიდან სხვა ვერსია ჰქონდა გაკეთებული ბატონ ბადრი ტუღუშის. აჰა. ესე კორტელას მოგცა ესე თქვა თავისი სიმღერა რო გაკეთებინა. შემდეგ ლევანიმ საერთოდ ახალი სიცოცხლე შთაბერა ამ კომპოზიციას, არანჟირება გაუკეთა და ეხა ვერსიითაც იქნება წარდგენილი პრემიერის სახით, უკვე ლევანის არანჟირებით გახლავთ ეს ბუხარი. ესე იგი არანჟირება ლევან ბეთრიშვილის სიტყვები ხალხური, იმიტომ რომ ეგ გაგუგია უბრალოდ რა. ხო, სიმღერებია? ბადრი ტუღუშის და ესე იგი სიტყვები ხალხურია. კი, ასრულებს გორდელა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, შემობატონო ეს აპლოდისმენტები თქვენ. ახაც რა გაიგონოთ? ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან, ძალიან დიდი სიყვარული ჩემგან, იმიტომ რომ ეს ის ესე იგი გუნდია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია ჩვენს ტალღაზე და ჩვენ ტალღას რეგულარულად დღის განმავლობაში 100,000 კაცი უსმენს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ შრომობთ, ხართ, რეპეტიციაზე არაგვიანებთ, ყველანი ერთად მიდიხართ. მადლობა თქვენ. დიახ. კარგი, დათი. კი ბატონო, ლევან, მადლობა, გოგონებს ჩემგან. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მადლიერება. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ორშაბათს, ლაშა რამიშვილთან ერთად. გორდელა, ბუხარი. აბა, არ დაიდარდო ერო და ბერო.